კულტურის სამინისტრო ვენეციის ბიენალეზე წარსადგენი პროექტების შესარჩევად კონკურსს აცხადებს. ვენეციის 57 ხელოვნების საერთაშორისო გამოფენა ვენეციის ბიენალე 2017 წლის 13 მაისიდან 26 ნოემბრამდე გაიმართება, სადაც სხვა ქვეყნებთან ერთად საქართველოს წარმომადგენლებიც მიიღებენ მონაწილეობას. მომავალი გამოფენის კონცეფცია ყველა თაობისა და წარმოშობის ხელოვანს აერთიანებს და ის ახალგაზრდა ხელოვანების აღმოჩენაზეა ორიენტირებული. საქართველოს ვენეციაში არსენალს ტერიტორიაზე 115 კვადრატული მეტრი ფართობი აქვს, ექნება გამოყოფილი. გამარჯვებული პროექტისთვის განკუთვნილი თანხა კი 160,000 ლარს შეადგენს. ავტორებმა საკონკურსოდ საკუთარი პროექტები 15 დეკემბრამდე კულტურის სამინისტროს ვებგვერდზე უნდა ატვირთონ, რომლებსაც სპეციალური ჟიური შეარჩევს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საინტერესო პროექტები შემოვა, მინდა წარმატებები უსურვო ყველა დაინტერესებულ მხარეს და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელს ჩვენ ძალიან ღირსეულად წავდგებით ამ ერთ-ერთ ყველაზე დიდ და ყველაზე მნიშვნელოვან საერთაშორისო სახელოვნებო ფორუმზე.